მერიის მასმედიასთან ურთიერთობისა და პროტოკოლის სამსახურის უფროსის ირინა შერვაშიძის სამუშაო ოთახში კუშადასიდან ჩამოტანილი ქალაქის სიმბოლო ინახება. შერვაშიძე ამბობს, რომ ბათუმი თურქეთის ქალაქ კუშადას დაუმეგობრდა და ეს პირველ რიგში ხელს შეუწყობს ინვესტიციების მოზიდვას. თურქეთში კუშადაში გადაწყდა ქართველებისთვის გამოყოფილიყო ადგილი, ქართული სახლი, სადაც მოხდებოდა ადგილზევე ქართველების მიერ გაცნობა იმ ტურისტული და სხვა პოტენციალის იმ ქალაქის და რაღაც ბიზნეს საქმეებზე მოლაპარაკებები. ბათუმის საკრებულოს იურიდიული კომისიის თავმჯდომარე ნოდარ ფუტკარაძე დამეგობრებული ქალაქების მნიშვნელობაზე საუბრობს. კონკრეტულად რა შედეგი მოაქვს ქალაქებთან დამეგობრებას, ამ კითხვას მერიაში ასე პასუხობენ. ქალაქში არის ძალიან დიდი ბიზნეს გაერთიანება. თვითონ ასოციაციის ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ და ჩვენთან ურთიერთობით თუ ძალიან ბევრმა ბიზნესმა გამოთქვა სურვილი ჩვენ ქალაქში განახორციელოს გარკვეული ინვესტიციები ტურიზმის კუთხით, თქვათ იგივე სასტუმროების, რესტორნების კუთხით. ასევე არის ის ფაქტორი, რომ მზადარის რამოდენიმე თავის სამუშაო ბიზნესი უფრო გააფართოვეს და გავიდეს სხვა ბაზარზე, მზადარიან ეს ბაზარი არის ჩვენ როგორც ჩვენი ქალაქი. ბათუმის საკრებულოს წევრი რესპუბლიკელი ირაკლი ჩავლეიშვილი ამბობს, რომ იგი მეგობრობის მომხრეა, თუმცა აცხადებს, რომ წინა და ახალი მოწვევის საკრებულოში ბათუმთან დამეგობრებული ქალაქების შესახებ გადაწყვეტილება გასაიდუმლოებულია. მისი თქმით, უცნობია ვინ, როდის და რატომ წვეთს ბათუმთან დამეგობრებას. რა შეეხება ახლა დამეგობრებულ ქალაქებს, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ვისთან მეგობრობთ, რატომ მეგობრობთ, რა ეფექტი იქნება ამას ეკონომიკური თუ სხვა თვალსაზრისით. მოკლედ, ეს უნდა იყოს განჯის საგანი და არ უნდა იყოს სხვა რაღაც ვიღაცის ახირებაზე დამოკიდებული. ვინ მიდის, ვინ მოდის და სად მიდის, ჩვენ ამის შესახებ გებულობთ ძალიან კულუარულად და ეს ინფორმაცია ჩვენთვის დახურულია. სამწუხაროდ, ხშირ შემთხვევაში იხარჯება ადგილობრივი ბიუჯეტიდან თანხები და ჩვენ არ ვიცით რა მიზანს ემსახურება. არც არავინ არ წამდგარა ანგარიში იმასთან დაკავშირებით, თუ რა ეფექტი ჰქონდა ამ ვიზიტს. ბათუმის ქუჩებში სახელმწიფო უნივერსიტეტთან და საზღაო ნავსადგურთან შემთხვევითობის პრინციპით 10-ზე მეტი ადამიანი გამოუკითხეთ. მათი უმრავლესობა ბათუმთან დამეგობრებული ქალაქების შესახებ ინფორმაციას არ ფლობს. ზოგს მეგობარი ქალაქების შესახებ ინფორმაცია არ წაინტერესებს. რომელი ქალაქებია ბათუმთან დაძმობილებული? მაგას ვერ გეტყვი. აუ არ ვიცი. არა და არც მაინტერესებს მაგფერი ამბები მე. რატო? იმიტომ რომ არაფერში არ მჭირდება მაგ. არ ვიცი რა, არაფერი არ ვიცი. რო ყველა ადამიანი მეგობრები არიან. და მეგობრობა რატომ არის მნიშვნელოვანი ქალაქების? მე ის მაინტერესებს. ანუ თქვენი აზრით უბრალო პრიმერზე გეტყვიტო და ჩემი მეზობელი კარგადო იქნება და მე კარგად ხომ უნდა ვიყო, არა? აგია და ქალაქების შორის ასეა. ამბობდო თუ დაუმეგობრდა, ეგ არ ვიცი, მაგრამ მეგობარი ქალაქები რო ყავს, ეს კი ვიცი ნამდვილად. მაგრამ რომელი ქალაქებია, ვერ გეტყვით, არ ვიცი. რას ფიქრობთ ამ დამეგობრებულ ქალაქებზე? ნუ კარგია, იქნება კულტურული გაცვლა, განვითარება უფრო მეტი და ეს არის თორე. დამეგობრებულ ქალაქებთან ურთიერთობისთვის საჭირო ხარჯები ბათუმის ბიუჯეტიდან ფინანსდება. წელს ეს ციფრი 40,000 ლარს შეადგენს. ცალკეა გამოყოფილი სამივლინებლო თანხა. რამდენი დაიხარჯება წლის განმავლობაში სამივლინებლო ხარჯიდან დამეგობრებული ქალაქებისთვის, ეს წინასწარ ცნობილი არ არის. აღნიშნული პროგრამა დამტკიცებული იქნა საგრებულოს შესაბამის გადაწყვეტილებით. პროგრამის მთლიანი ბიუჯეტია 40,000 ლარი და ამ პროგრამით ხდება დამეგობრებული ქალაქებს შორის ეს კულტურული ურთიერთობების გაცვლა, ანუ დახვედრა ჩამოსული სტუმრების დამეგობრებული ქალაქებიდან. ვთქვათ, გაცილება, სასტუმროს დაბინავება, კვება და ასე შემდეგ. სწორედ ეს არის ამ პროგრამის მიზანი. საჩუქრები, რომელიც ბათუმის მეგობარი ქალაქების წარმომადგენლებმა გადასცეს, მერიაში ინახება. რა შედეგი მოუტანა სხვადასხვა ქალაქთან დამეგობრებამ ბათუმს, მონიტორინგი ამაზე მერიაში არავის ჩაუტარებია. როგორც მუნიციპალიტეტში ამბობენ, ბათუმს ძირითადად ზღვისპირა ქალაქები უმეგობრდება.